როგორც აღვნიშნე, პირველი იმპერატორი საურიცხე დინასტიიდან ეს არის ლეონ მესამე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ანუ ყოველთვის, როდესაც რამ ან კონფლიქტზე, ან რაღაც ფაქტზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა გვახსოვდეს და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ აი ამ ფაქტის წარმოშობის მიზეზების გააზრება. თუ გვინდა პირველ რიგში რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, ეს არის გეოგრაფიული არეალი. ანუ ამით ძალიან ბევრი რაღაცის ახსნა შეიძლება და რა თქმა უნდა დროც, ანუ დრო და სივრცე აუცილებლად უნდა გვახსოვდეს ნებისმიერი ისტორიული ფაქტის მიმოხილვისას და ნებისმიერი მოვლენის ანალიზისას. აი ახლა ამ შემთხვევაში ხატმებრძოლეობის საწყისად ითვლება 726 წელი. გეტყვით რატომაც ითვლება ეს საწყისად. ამ დროს თუ ისტორია არ ვიცით, უნდა ვიკითხოთ, ვინ მართავს ამ დროს იმპერიას? ეს არის ლეონ მესამე. და თუ კი გავიხსენებთ იმას, რომ ის არის ისავრიელთა დინასტიის პირველი წარმომადგენელი და ის რომ ისავრიელთა დინასტია არის სირიული წარმოშობის, აი ამის შემდეგ უკვე ნათელი ხდება, რატომ იფეთქა ამ დროს აი ამ მოძრაობა. იმიტომ რომ თვითონ ლეონი არის ხატების თაყვანის ცემისადმი უარყოფითად განწყობილი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ის არის სირიული წარმოშობის. რომ თვითონ მის თუგნებავთ გენეტიკაში, მის ცნობიერებაში ხატების თაყვანისცემა მაინც და მაინც მოწონებული არ არის როგორც რელიგიური რიტუალის ერთ-ერთი ელემენტი. მაგრამ ის, რადგან მოდის კონსტანტინოპოლში, კონსტანტინოპოლი თავისთავად ის გეოგრაფიული პუნქტია, რომელიც ხატების თაყვანისცემის მხურვალე მხარდამჭერი იქნება, ხომ? იქ ტრადიცია სხვანაირია. არ არის ის ტრადიცია, რაც აღმოსავლურ პროვინციებში. რა თქმა უნდა, ის ხდება თუ არა, იმპერატორი მაშინვე ვერ გამოამჟღავნებს აი ამ თავის ხატების თაყვანისცემისადმი უარყოფით განწყობას. მაშ რა ხდება? 706 წელს იკითხავთ, ხომ? 706 წელს, 726 წელს უკაც რაღაც ბოდიშს ვითხო, 726 წელს იმპერიაში ხდება ძალიან დიდი მიწისძვრა, უფრო სწორედ კონსტანტინოპოლში. რადგან ლეონი იყო ძალიან მორწმუნე ადამიანი, მართალია ხატების თაყვანისცემისადმი უარყოფითად განწყობილი, მაგრამ მორწმუნე ადამიანი იყო, მას ჰქონდა მთელი რიგი მონოფიზიტური შეხედულებები, მაგრამ ხურვალედ იცავდა, ასე ვთქვათ, ვერ ამჟღავნებდა იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, რაც უკვე აღნიშნე, მაგრამ მორწმუნე იყო. აი ამ ფაქტს, აი ამ დიდ მიწისძვრას მან თავისებური ახსნა მოუწოდა, რომ ეს არის ღვთისსასჯელი ხატების განსაკუთრებული თაყვანისცემის გამო. აი ეს იყო მისი ახსნა. რაშიც, რა თქმა უნდა, ანუ ღმერთი იმპერიას სჯის, იმიტომ რომ ხატების თაყვანისცემით იმპერია ერთგვარად რაღაცა ფორმით უბრუნდება წარმართობას. ამაში, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ეპისკოპოსიც დაეთანხმა, აღმოსავლური, რომლებიც იყვნენ წარმოშობით აღმოსავლური პროვინციებიდან, და მას კიდე ის კიდე უფრო მეტად შეაგულიანეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, და დასტური მისცეს და უთხრეს, რომ ეს ნამდვილად ასეა, ეს არის შედეგი ღვთის რისხვის, აი ამ ხატების ზღარგადასული თაყვანისცემის გამო. ამიტომ ლეონი, როგორც მორწმუნე ადამიანი, ის ამავე დროს არის იმპერატორი და მოგეხსენებათ, იმპერატორს ყოველთვის თავისთავად მიაჩნია, მას აქვს ეს ამბიცია კი არა, თვითონ საიმპერატორო შეიძლება ასე ითქვას ინსტიტუტში დევს ის აზრი, რომ ის არის ქრისტიანობის დამცველი, ნომერ პირველ დამცველი მიწაზე. აქედან გამომდინარე, ის თავის მოვალეობად მიიჩნევს, რომ აი ამ მიმართულებით რაღაც რეფორმები გაატაროს. მაგრამ კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, ეს მარტივი არ იყო. ამიტომ ლეონი იწყებს ნელ-ნელა ქმედებას და აკეთებს ისეთ რაღაცას, რომ ჯერ მოსინჯოს და ნახოს, როგორ იქნება ხალხის რეაქცია. ანუ რა მასშტაბებით იქნება გამოხატული
ხატების თაყვანისცემისადმი მხურვალე დამოკიდებულება, რომ ნახოს მან შეძლებს თუ არა შემდეგ ის აი ამ მოძრაობის შეჩერებას და რაღაცნაირად კონტროლს. და 726 წელს სასახლის ერთ-ერთ კარიბჭეზე ჩამოკიდებულ ქრისტეს ხატს ჩამოხსნის. და აი ამიტომ 726 წელი ითვლება ხატმებრძოლეობის, როგორც მოძრაობის დასაწყისად. ჩამოხსნის თუ არა ამ ხატს კონსტანტინოპოლის მცხოვრებთა დამოკიდებულება, რეაქცია იქნება სასტიკად მწვავე. ალბათ იმაზე უფრო მწვავე, ვიდრე თვითონ ლეონი წარმოიდგენდა. ანუ აქ გამოვა ძალიან მოსახლეობა ძალიან დიდი ნაწილი ქუჩაში, მოაწყდება სასახლეს კონსტანტინოპოლის მცხოვრებთა რეაქცია არის ძალიან მწვავე ლეონის ამ ქმედებაზე. მაგრამ როგორც ჩანს, ლეონი უკან დახევას უკვე აღარ აპირებს. მაგრამ კეთრი უარყოფითი დამოკიდებულება მარტო კონსტანტინოპოლის მოსახლეობას არ ქონია. როგორც მოსალოდნელი იყო და როგორც აღნიშნე, კეთრი უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა ელადის თემსაც, ანუ დღევანდელი საბერძნეთის ტერიტორიაზე ცხოვრებ ადამიანებს. კვეთრი უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა კონსტანტინოპოლის პატრიარქს გრიგოლ მეორეს. და როგორც მოსალოდნელი იყო, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, რომის პაპ გერმანეს. ანუ თავისი აი ამ ქმედებით ლეონმა ძალიან მოკლე პერიოდში ძალიან ბევრი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ტერი შეიძინა. და განსაკუთრებით მძიმე იყო მისთვის რომის პაპთან აი ესეთი ღია და აი ესეთი კვეთრი დაპირისპირება. მაგრამ ლეონმა ამის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სერიოზული იყო ის რეაქცია თავად ხალხიდან გამოვლენილი და აი ამ ორი უმაღლესი სასულიერო პირისაც, კონსტანტინოპოლის პატრიარქი ერთი მხრივ, რომის პაპი მეორე მხრივ, ლეონმა უკან მაინც არ დაიხია. და 730 წელს გამოსცა დადგენილება, რომლითაც აკრძალა ხატების თაყვანისცემა და დააწესა სასჯელი ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც საჯაროდ თაყვანს სცემდა ხატებს. აი ეს არის იმპერიის ისტორიაში ძალიან ძიმე პერიოდის დასაწყისი, იმიტომ რომ ამან გამოიწვია ისეთი საშინელი შიდა დაპირისპირება ადამიანებში. შეიძლება ჰქონდა ამას რელიგიური ხასიათი, მაგრამ ადამიანები დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. ისეთი საშინელი შიდა დაპირისპირება იმპერიაში, რამაც სახელმწიფო, ბიზანტიის იმპერია ძალიან სერიოზულად დაასუსტა და მოაუწყდა.